Suvanșim de bare, Olat Mindah, Pisșoblis, Mizinevi, Sahelobis, Adris, Sinam, Zvarim, Gdali, David, Mekrobișul, Gahlaut, Kenigad, Semus, Tomari. Dilom și dobi sama, David, Didimad Lovarum, Hapto, Internet. Tul tema zebuit, a stres sau bare, vor izunut, Mitsual, Lupta, Sulebze, Esarist, Kenigan, Sahelul, tema. Tunca, Amadrul, Zalian, Mishlovan, Sakit, Hia, Romel, Sundagan, Vihilut. Bunebrevia, Sam, Suharod, Gardacuale, Bishemde, Gadamiani, Vegara, Herheps, Izrunus, Sakutar, Sulze. Ramdeiat მნიშვნელოვანია ლოცვა ნათესავების მხრიდან, ახლობელი ადამიანების მხრიდან, როგორ უნდა ვიზრუნოთ ადამიანის სულზე. Დიახ, შეეწიოს უფალი ჩვენ იესო ქრისტე ყველა ჩვენს მიცვალებულს და ჩვენი ქრისტიანული ცხოვრება, ხომ არ გვეზღუნება მარტო ჩვენ, რა თქმა უნდა პირველ რიგში დაწერილია რომ ცხონდი შენ და ათასობით ადამიანი ცხონდება და გადარჩება შენს გარშემო და რა თქმა უნდა ეს ვრცელდება ჩვენს მიცვალებულებზეც და როგორც თქვენ აღნიშნეთ, გარდაცვალების შემდეგ ადამიანი ვეღარ ცვლის თავის ხვედრს და ერთადერთი მისი მომხსენებელი არის წმინდა ეკლესია და სწორედ ამ ეკლესიაში უნდა გავერთიანდეთ ჩვენ და ეკლესიის გარეშე არ არსებობს სოდვათა მიტევება, არ არსებობს მიცვალებულის მოხსენება და ეკლესია გვაძლევს ჩვენ ყველანაირ შესაძლებლობას, რომ ვინც აღესრულა მართლმადიდებლობით, რომ ყველას ჰქონდეს საუკუნო ცხოვრება და მე რაღაც გულის სიღრმეში ისეთი რწმენა მაქვს, რომ ეკლესიის ეს დაუღალავი ღვაწლი, რადგანაც ყოველდღურად ხდება მიცვალებულთა მოხსენება ეკლესიაში, იქნება სპანაშვიდები, თუ იქნება წირვები, თუ სხვადასხვა ლოცვები, საბოლოოდ გამოიღებს იმ შედეგს, რომ მეორდმოსთვის ჟამს არც ერთი მართლმადიდებელი ქრისტიანი აღარ დარჩება ოჯახეთში. რა თქმა უნდა, ახლა ადამიანს აქვს თავისუფალი არჩევანი, უფალი ძალით არავის არაცხოვნებს და ვერც აცხოვნებს, ბუნებრივია და თუ ადამიანს არ სურს ქრისტესთან ყოფობა, ქრისტეს სასუფეველში, ქრისტეს მარადიული დიდება, ქრისტეს მარადიული გალობა, ხომ თვითონ ირჩევს უკვე საკუთარ ხვედრს და თვითონ ეს არის უკვე ჯოჯოხეთი, როცა არ გინდა შენ უფალთან ყოფობა. და ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ აი 40 დღე განსაკუთრებულად მოიხსენონ ჩვენი გარდაცვლილი ახლობლები, რადგანაც ადამიანის სული განისთვის მოძრაობას გარდაცვალების შემდეგ გადის საზვერეებს და აი ამ დროს დიდად ესაჭიროება ჩვენს ახლობლებს ჩვენი შეწევნა და როგორც იტყვიან, ეს სასტორის ერთ მხარეს იდება ყველა ეს კეთილი საქმე და უფლისთვის ჩვენი კეთილმოღვაწეობა და ყველაზე მეტად ლოცვა არის ყველაზე დიდი მიზეზი მათი ცხონების საქმეში და ისინი ძელოდებიან ჩვენგან ამ დახმარებას. განსაკუთრებული მოხსენიების დღეები არის, რა თქმა უნდა, მესამე დღე. მესამე დღეს, როგორც მამები გვასწავლიან, ადამიანის სული ტოვებს დედამიწის საზღვრებს. მესამიდან მეცხრე დღემდე ადამიანი ნახულობს ადამიანის სულს, აჩვენებენ 60-ს, ხოლო მეცხრედან მე-40 დღემდე ჯოჯოხეთის სატანჯველებს და ამის შემდგომ ის ტარდება ღვთის წინაშე. და რა თქმა უნდა, სამართლიანობა მოითხოვს იმას, რომ განიკითხოს ადამიანი უფლის სიმართლიდან გამომდინარე, მაგრამ როგორც თქვით, ადამიანს უკვე აქვს ეს მხილველობა, რა ხდება ზევით, რა ხდება ქვევით და თვითონაც ალბათ აირჩევს თავის შესაბამის ადგილს. და როგორც დღეს ზოგისთვის მაგალითად წირვა, ლოცვა, სიყვარული არის დამტანჯველი და ბოროტმოქმედება, ამაოება, ანგარება არის ტონის მიმცემი მაცხოვრებაში, ამერწმუნეთ, რომ სამწუხაროდ ესე იქნება მომავალ ცხოვრებაშიც და ყველა არ აირჩევს იმ კეთილ განსასვენებელ ადგილს. აი ესე ხდება ხოლმე, რომ აი ჩვენ როდესაც ამ წუთისოფელში ვკარგავ ჩვენს ახლობლებს, იქვე ბოროტი არის შესაძლებელი, რომ უიმედო გლოვას მივეცეთ, განსაკუთრებით ეს შეინიშნება არა გამოცდილ მორწმუნეებში და უნდა ვიცოდეთ, რომ ეს 17 გლოვა ამძიმებს მიცვალებულის სულს, უფრო მეტად უნდა ვეცადოთ, რომ ლოცვა გავაძლიეროთ ჩვენში. არსებობს ესე 4 კატეგორიის, 4 სახის მსახურება ჩვენი გარდაცვლილებისთვის. ეს არის წირვაში მოხსენება, არის პანაშვიდების გადახდა, არის პირადი ლოცვა და არის კეთილი საქმების აღსრულება. და ძირითადად ისე ხდება ხოლმე, რომ ჩვენ ვეძებთ იმ საშუალებებს, რომელთა მეშვეობითაც განათლდება ჩვენი მიცვალებული სულები, მაგრამ ყველაზე მთავარი გვაუწყდება ხოლმე, რომ ესე იგი ჩვენი გადარჩენისთვის აუცილებელი არის ქრისტეს შეუდგეთ, ხომ? რაც არ უნდა გააკეთო. სპანაშვიდი შეიძლება გადაიხადო, იქ წირვაში შეიძლება მოიხსენიო, მაგრამ თუ შენ გულის სიღრმეში არ გინდა რომ გახდე ქრისტეს მიმდევარი და ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ ეკლესიის სისავსეში,
Mașin, istet ședex, vergam, voi trebui să-i spunem, sahure, bebi, upali, dacă mă duc în arapă, dar dacă ui cargaus, da, sikete, bebi, tauis, quals, auciliblat, nahavind, auciliblat, sasiketu, zahat, geba, olas, magram, arsobrivo, ceni, da, ceni, micole, bule, piscadar, ceni, stuis, aris, Christe, ședgoma, da, Christianul, schaureba, da, i care su koe, schola peris, psalmul neba, iradilocua, aneșui de bit, iruași mohseniba, da, ise harasa ce nu am băut, da, ise harasa ne barom, mițole bule, arda ușe supat, mă uxe ne beli. Ziri te dat mai ins, im adam e neps, e hebat, romle bici, ise acte urat, verți ca roben, cristian lotru, arda uis, cred, mate, se arade sub bașim copim, adam e nebi. Ais, hualindeli, Dimitri Șabat, rasat cu edzahit, amazet ce ilibe, se urisit cu tuisa ubrot, Ata sa mesot hmățăls, dinare Tonis Napiras, Gaimar Tapzola, Ruseța de Ocros, Urdu, sau Slavepsa de Ocros, Urdu și Orisna, Iki Hosedi Gamarceuli, Mogoace, Dimitri Doneli, Romelic, Ida Tuhisprah Urebic, Horopta, Colocuira se zia Rebota, da, Misitana Mogoace, da, Misima Kurtheveli, Hot Minda Sergi Radonoželi, da, Imbzola și Gamarceubas Mijahția Slavepma, nu Cristianima, da, Ik Axrulebul, Meu Marta Sulis Mosaxene Plot, da, asta, aes, Misole Bult, Mosaxene Bistreda. Se am bobel cum ești, iar trumese rusetii se clesi, iden și mă e tradiție, dan, ratul munda și eu astrolut. Se ce ne bismir droșe guzilia, Misole Bult, asta ne va hot, ne bismir droșe guzilia, mozgar și eu tank tet, vinde atcuat, iruas a astrolut, vinde aneșuț gada vihtit. Da, este aris perioada roată de aflobi, tai mereu cu scamul toale, roat fi ani scoate aris, mițoale bute mohsenie bășta. Titkos este aris șoale dură, aris adgenilita, albat, ikiden romarșe masulic, rusetis eclesidan, es hsenie ba mițoale bute sajaro, cven, se ducat ragat, uamravi se ti adam in aflobi lui caos, da, cven, în simt și uțhos aravi sa arvi hsenie, pola, cven, sui hsenie, da, cven, mai încet gulist, cum ești, mogni de putarum, am dros, mogi hsenie bine, cven, mițoale bule, pise, ghisul. Aris roa, smicole bulis xen, besajar, romelic, icis, ce nume, mărțmune, ma, da, amis inari aris ultmo penubis ine șabati, holoșen gome, horțieli șabati, da, irti aris, magalita capulși, da, meori aris, samtarși, da, sakmaut, didi periodi aris, da, talent argi aris, romai am droșu, en, ertobliva, ce vigre, bute eclesie și da, mă uix se inuciu, en, smicole bulebi, mă unda, ertobliu lucuas, ideu metat ganse kutrebuli pasi aqs ptisineshe, rogorc saxarebashi aris dazerili, sadats orian sami sheikribeba chemi saxelistvis, mun var me shoris mat, sada tu ginda rom chven sasupevelis gazde vidget, upirvelesa tunda vistavlot ertobliu lucu, rogorc ase kerzo lucua, piradi lucua aseve, sajaro lucua, rotsa mravol adamentan ertat erti miznisvis unda vilocoda. Chven mravoli saxis lucua vitsit. Arsebos magalit de 10 lotse, bromlebic, magali materia, magalit, adamenit, hoși am telo, basta, uisi, ego, brisui, sunt sakutari, tau, uisi, strom, egive, Kristes, promet, energiul, lobit, șeud, ges, magram, aies, lotse, mitsolebul, taris, ise, stulieri, ucminde, sir, ca, sua, adamian, istui, strom, elitsien, kihuarta, bromelit, kindaroșen, argadikos, hmerce, eve, trebim, holot, ierta, derțrom, maso, dobim, iete, osta, Tata s-a supevul și gamț este. Da, mă unda, ce ne-s dit, da, hrma Cristianu pas, hola zemitat, este armua ce ne-s. Ramdena, da, ce ne-s e gizlierom, iloțo, ce ne-i gardăslul, ia hlublistuist. Indena, ce ne-s e aris, hrma, rțmena, da, indena, ce ne-s e soț hlubs, Cristes, joarț, mis, da, mis, gamoxnis, stai dumlo, da, s-a supevul, cu ola, gangebis, stai dumlo. Da, rad, mă unda, Niclesi Uric, haurebit, tanda, tanda, ubitat, Kristes Nateli, Gepine Bečvensta, Tana Draula, Čvens, Mitsuale Bulepsec. Mama, da, uite, vici trom, vela, Ardacul Adamians, Vermo Vixenie, Plocuepši. Ai magali tot, Muna Slavi Adamian, Vis Moxenie, Varșe, Izlova, Locuepši, Rogurc, vici. Ai ide, Vinarian, Iseti Adamian, Vis Romelta, Moxenie, Varșe, Izlova, Sesrugan, Mumar, tot Makur. Ai upali, Zanem Sahare, Bešinom, Holat s-o domiet euba damias, holo, stulit medicin, mobil, arecniba mit euba, arcam s-o tisopel și arc im maradiu situs kleșiuda. Amit upali segi, ako e guazlev sau lebasrum, kardat s-o lebisem, dek și izleba damias miet eu sodba, da sore, da am asem sahureba, ce nim sahureba, birom, kardat s-o stulev s-o dobi miet eu sta, tu ki vin soba, matare opat, madli, rom, sasupeuli da im, kudron da ce-o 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 ce
რომ მეორე მოსვლისშემს ისინი ქრისტეს მარჯვნივ იქნენ დადგინებულნი, როცა მოხდება საყოველთაო განკითხვა და თვითონ ეს ქრისტეს სიტყვები, რომ ღვთისმგმობელს, ან სულიწმინდის გმობა, ანუ წარმოაჩინა უფალმა ღმერთი, როგორც სულიწმინდა, ზოგადად ღმერთს უწოდებ ჩვენ სულიწმინდეს, მაგრამ მისი ერთ-ერთი პიროვნების სახელიც არის საკუთრივ სულიწმინდა. Ზოგადად ღმერთის მგმობელს, ვისაც არ უნდა ღმერთთან ყოფობა, ბუნებრივია, მას არ ექნება საუკუნო ცხოვრება, რადგანაც ამის მომცემი არის მხოლოდ და მხოლოდ ღმერთი. Და ჩვენ სასუფეველი ისე არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ იქ არ არის რაც. Აი, რა თქმა უნდა, ეს გაგება დევს სასუფეველში, რომ იქ არ არის ჭირი, არ არის მწუხარება, არა ურვა, არც ასულთქმა, არამედ სიხარული და ცხოვრება იგი დაუსრულებელი, მაგრამ აი ამ ლოცვის თავდაპირველი ვედრება არის ქრისტესადმი, ხომ? წმინდათა თანა განუსვენე ქრისტე ღმერთო. Და თუ ჩვენ ღმერთი არ გვინდა, მაშინ 64-ც არ არსებობს. 64 თავისთავად ესე არ არსებულია. მხოლოდ და მხოლოდ ღმერთიდან მომდინარეობს 64 და აი სამწუხაროდ არაერთი ადამიანი აღესრულა ისე, რომ ესე ყვალი დარჩა, რომ მათ გამოავლინეს ეს სამწუხაროდ სოდვა, ან სულიწმინდის გმობა. Რამდენიმე მიმართულებით ვლინდება ეს სოდვა, ერთ-ერთი ეს არის თვითკვლელობა, ეს არის მაგალითად მოუნათლავობა და ეს არის გმობა მართლმადიდებელი ეკლესიის და ყოვლადწმინდა სამების და ასეთ შემთხვევაში, როდესაც ესეთი ადამიანები ყავს ჩვენ მეხსიერებაში და ეკლესიისგან ვერ ღებულობთ ლოცვა კურთხევას მათი მოხსენებისთვის, ნუ უნდა დავემორჩილოთ ეკლესიის განგებას, რადგანაც არის ხოლმე ისეთი მომენტები, რომ მათთვის შესაძლოა ეს ლოცვა უფრო დამამძიმებელი იყოს, რადგანაც მათ რაღაც ვარ ითქვეს აი მოხსენებაზე და ღმერთთან ყოფობაზე, მაგრამ არის ხოლმე ესეთი ეპიზოდები, რომ გადის რამდენიმე წელი, 10, 15, 20 წელი და აღაჩნდება ისეთი წინაპირობა, რომ მათ ეკლესიიდან ეძლევათ ლოცვა კურთხევა წესის აგებაზე და მოხსენებაზე და ამის რამდენიმე მაგალითი მე ვიცი და მე შემიძლია კიდევ ერთ-ერთი ესეთი განსაკუთრებული მაგალითი გავიხსენო ამასთან დაკავშირებით. ჩვენი თანამედროვე ეპისკოპოსი არის, ნუ მის სახელს არ დავასახელებ. მასთან მივიდა ერთ-ერთი შვილმკვდარი დედა და ამ ეპისკოპოსმა უთხრა, რომ თუ 40 დღის განმავლობაში შენ ივლი წირვაზე, უბრალოდ ისე ივლი წირვაზე და ჩაერთვები საეკლესიო მსახურებაში, მე მოგცემ შენ ლოცვა კურთხევას შენი გარდაცვლილი შვილის წესის აგებაზეო და ესე იგი მხოლოდ რამდენიმე დღე, 7 თუ 8 დღე იარამ ქალბატონმა წირვაზე და მერე მიატოვა ეს ეკლესიური ცხოვრება და აი ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ რწმენის გზაზე უნდა ვიყოთ და უნდა შევასრულოთ ჩვენი მაკურთხეველი ხვლის თუ ეპისკოპოსი ლოცვა კურთხევა და ეს უფრო მეტად განენათლებს ჩვენს მიცვალებულებს და როდესაც ჩვენ ვახსენეთ ეს 4 სახის მსახურება და მეოთხე მსახურება ეს არის მაგალითად მოწყალების გაღება, ზოგადად სიკეთის აღსრულება ჩვენი მიცვალებულებისთვის, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ესეთ შემთხვევაში. Აი ნახეთ, პირდაპირ ჩვენ ესე ღმერთს ვერ ვევედრებით, ხომ, ასეთ შემთხვევაში, რომ უფალო აცხოვნა მისი სული, მაგრამ როდესაც გაჭირვებულს დაინახავ და შენ იმ შენი საყვარელი ადამიანისთვის მას სახელით მას დაეხმარები, სიკეთეს გასცემ, ხომ, სიკეთის აღსრულებას მრავალი გამოვლენა აქვს, ტკბილი სიტყვა ნუგეში ადამიანისა. Რა თქმა უნდა, ესეც შეეწევა მას და აი ეს დროთა განმავლობაში ამ სიკეთების აღსრულებამ შესაძლოა შედეგი გამოიღოს, რომ რაღაც დადგეს იმისი საჭიროსა აუცილებლობა და დღისეს რიგში დადგეს, რომ ამ ადამიანისთვის ეკლესიამ გამოიტანოს სასიკეთო განაჩენი, რომ მას მიეცეს ლოცვა კურთხევა წესის აგებაზე. ასე რომ ჩვენ უნუგეშობას და არასდროს არ უნდა მივეცეთ და ესეთი კატეგორიის ადამიანები, რომელთათვისაც ვერ ლოცულობთ, მათი ხვედრი და მათი ბედი უნდა სული და გულით შევავედროთ ქრისტე ღმერთს, რომელსაც ყველა ადამიანის ხონება უნდა, ყველა ადამიანის გადარჩენა, ყველა ადამიანის კარგად ყოფობა და ბუნებრივია ჩვენ ღმერთზე მეტად კაცმოყარეები ვერასდროს ვერ ვიქნებით და თუ ეკლესია გვეუბნება, რომ ამ ეტაპზე ჩვენ ვერ ვილოცებთ მისთვის, მაშინ ჩვენ ვერ გამოვალთ თქვათ ეკლესიაზე მეტად კაცმოყარეები, უბრალოდ უნდა დავემორჩილოთ ამაში და ისიც უნდა ითქვას, რომ აი წესის აგება აი 100%-ით არნიშნავს იმას, რომ ადამიანის ხონდება, ან წესის აუგებლობაც მაინც არ არის იმისი თქმის არგვაძლებს იმის თქმის აუცილებლობას და საშუალებას, რომ ადამიანი მაინდამაინც ვერ ცხონდება. ეს არის მთის გადასაწყვეტი, ვინ ცხონდება და ვინ არ ცხონდება და როგორც სახარებაში არის დაწერილი, კაცთაგან შეუძლებელი შესაძლებელ არს მთისა მიერ. მამ დავით, მკითხეთ უნდა გვახსოვდეს ის ფაქტი, რომ ადამიანი როდესაც გარდაიცვლება, სული არის უკვდავი. ის უბრალოდ ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გადადის.
garda იცვლება. Da, როგორც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ლოცვას ჩვენი გარდაცვლილების სულის საცხოვნებლად, ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ის არა მხოლოდ ჩვენს მიცვალებულებს შეეწევა, არამედ ჩვენც, ვინც ლოცულობთ. Ჩვენი სული საცხოვნებლადაც არის ეს ლოცვები სწორედ. Tia, rău că mă unde ai saris. Ce ai nigamat li rebelice, slujbă, mă sați agol, în tema, ati stule, biseți ne. Sari, tot ai rodis, trebuie să adămiți gardat soleba. Am zis, ai tu, când ați dat sute, am șechit, am stat și par debitat și gulie, se visa obrotrum. Adămiți gardat soleba, trebuie mașini, roța, cola zemitat, are smomțe pe buli, adămiți suli, cu atât mare de sobași, gada sa sa hlebulat, să și le băi cu asta. Როცა მაგალითად პატიოსანიშ რომით დაიღლება ადამიანი ან რაღაც გარკვეულ მათს მოიხვეჭავს და უფალი ძელოდება რაღაც გარკვეულ ნაპერწკალის შექმნას ადამიანის ხოვრებაში რწმენით და კეთილის საქმეებით რომ რაღაც წინაპირობა გაჩნდეს მისი ცხოვრებისთვის ან უკიდურესად ზნედაცემული და ცოდვილი ადამიანის შემთხვევაში როცა მას არ უნდა სინანული ხშირად უფალს გაყავს ხოლმე ესეთი ადამიანი რომ ნაკლებად ჩავარდეს სტოდებში და გარდაცვალების შემდეგ რომ რაღაც კიდევ არსებობდეს ეკლესიის ხვაწლიდან გამომდინარე მისი ცხოვრებისა და ჩვენ არ ვიცით ვინ სასუფეველშია და ვინ ჯოჯოხეთში ეკლესია ამას არ გვიცხადებს უფალი ამას არ გვიცხადებს რატომ იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ჰქონდეს მოხსენება ჩვენი მიცვალებულების ან ჩვენ ყოველთვის ჰქონდეს თვალების ახილვა ეციური სამყაროსადმი და თქმა უნდა აი მე ერთი ეპიზოდი მინდა გავიხსენო სახარებიდან, როდესაც უწყალო მდიდარი ლუკას სახარებაში არის აღწერილი ეს ეპიზოდი, მოხდება ჯოჯოხეთში. ის დარდობს მის ახლობლებს. Ნუ პირველ რიგში ის დარდობს საკუთარ თავს, ევედრება აბრაამს, ლაზარე მოავლინე ჩემთან, რომ ჩემი ენა გამიგრილოსო, საერთოდ ეს არის ჯოჯოხეთური მდგომარეობა ადამიანი მარტო საკუთარ თავზე რო ფიქრობს და ოჯახის წევრებიც კი არ ახსოვს. Pirul ei, ești iar ești amadamin, ești comareu barom. Picrop stau și stau, zemere picrop stau și stau, ești europese. Da? Ai nahet, ce ai nahlobile, argat, ihne bian mașin, a care este cu dure stat, snedat se mulia damin, ești comareu bat, armă ce ai nili. Rod sa ce ai nili, ghebit, Cristes, zase, ai amaze conda, ce ai nili, sau barom, colo pe rișe izle baga, ake, tu, ana și uite, ți-i ciroa și cei le bat cu ața piscuri, și ia zaunam, o să se nebelidați, erom, magram, tu suli da gulit, Criste star și udechi, dar mislim să nebe bis șestrule bis azi arda dechi. Mașin carga tu eric nebe nicio nimic sole bule. Asta rom tu gindarom ic carga tu ne sada țari nicio nimic sole bule, pe cine nu da od Criste scazi da. Ai este ce it hoastat auxol mi adgili, cine mog martaven. Rom rogor și izleba adamian icos pednieri, net are, samot heșin. Tu misi ojahist eure, tkuat, kneba, da-i da-mi sa zetu ojahist, tkuat, veraris cargat. Da, vei rikneba, n-am dulat, cargat. Hmerti se iar, risco, anu, hmerti, aset cu at, ciuarze e coreba, mașin, da, culmok lulia mașin, roca, ciuen, avt horob, cargat, da, tu irat. Da, tu i to ne stare, pe din ieri, barom, șen, șegit, lia, scuistui si zrunu. Ai, es, cazele, ake ne gamam din ergezele, va șen, pe din ieri, bada. Sabolot, ciueni, anu, geșebeli, aris hmerti. Ai, ciuen, glova vaxenet, da, sakme moci cultași. Aris ესეთი შემთხვევა აღწერილი, როდესაც პირველ მოწამე სტეფანე ქვები ჩაქოლეს, იქ არის დაწერილი, რომ ქრისტიანებმა ტყე ბაყვეს, ანუ იგლოვეს, მის ედაო და აი ამ გლოვასაც უნდა ქონდეს გარკვეული ზომიერება და ჩვენი გლოვა ქრისტეს აღდგომასთან უნდა იყოს შეზავებული და მიცვალებულის საბოლოო ცხოვნებასთან და 40 დღის შემდეგ ჩვენ ჩაულებრ ცხოვრებას უნდა დაუბრუნდეთ, ჩაულებრ საქმიანობას უნდა მივეცეთ. Da, este განსაკუთრებული გლოვის დღეები არის 40 დღე, როცა ადამიანის სული ჯერ კიდევ არ არის გამწესებული, თქვათ, მარადიულ განსასვენებელში. Ამან დავით, თქვენ ძანეთ, რომ უნდა გადავხადოთ პანაშვიდები, უნდა შევაგზავნოთ ცეფისკვერი, მაგრამ არის შემთხვევები და ეს თქვენთვისაც კარგად ნაცნობი იქნება, რასაც ახლა მე ვიტყვი, რომ ხშირად ჭირის უფალი არ ვიცი, იმიტომ ის იქცევა ასე რომ უბრალოდ ყურადღების გადატანა უნდა თუ უბრალოდ იმდენად არ არის გაძლიერებული სარწმუნოებაში. ფიქრობს უფრო მატერიალურ საკითხებზე, საფლავის მოწესრიგებაზე, ქელეხზე, საკურთხზე, სუფრაზე და ასე შემდეგ. დიახ, აი სამწუხაროდ არის ხოლმე ისე, რომ უფრო მეტად ადამიანი ამასში არის, თქვათ, გაწაფული და ნუ მისი რწმენიდან გამომდინარე აკეთებს ყველაფერს ადამიანი და
ar unda gacherdes darazos adamini gasagebi es autsilebeli da es gasaketebelia ai chvens minda Atanasia Igumenias khovrebashi gvaqs eseti epizodi rodesats is apirebda maradesobashi gadasakhlebas certo cinas cmindanebs cinastarve etskhadebodat jami mati ganzlisa man andertsi dautova tavis deps monazmnebs sulierchvileps rom ჩემი გარდაცვალების შემდეგ 40 დღე გამართე ტრაპეზი და გაჭირვებულები დააპურათო და რამდენიმე დღე აღასრულეს მხოლოდ ეს მცნება მათი საყვარელი წინამძღოლის და ამის შემდგომ შეწყვიტეს და ძილში რამდენიმე მონაზონს თანატროულად გამოეცხადა ღირსი დედა და უთხრა რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც თქვენთვის ასევე გარდაცვლილი სტულისთვისო და რა თქმა უნდა ეს კარგი და სათნო საქმე როცა ჩვენ ვაპურებთ ხომ ზოგი რაიონიდან ჩამოდის ამ დროს მშიერია ახლობლის დაპურებასაც თავისი მადლი აქვს და შესაბამისად შესაძლოა ჩვენ ამ საკუთხის ნაწილი თქვა ეკლესიაში წავიღოთ ესეც იკეთიეროს ხორცელი მოწყალების საქმე მაგრამ თავარი უნდა გვახსოვდეს ყველას რომ არის ქრისტეს შედგომა მიცვალებულის მოხსენება პანაშვიდში წირვაში და თავად ჩვენი ჩართულობა წირვის პროცესში და აი თუ გინდა რომ ჩვენ ეს ყველაფერი გავიგოთ და გავიაზროთ კარგად და მართლაც დავაბალანსოთ და ავწონოთ და ავწონოთ ყოფიერება და მარადისობა აუცილებლობას წარმოადგენს რომ ხშირად ვეზიაროთ. აი ნაცარა ხა შეკვეთილი წირვას ხა ადამიანი გიკვეთავს წირვას, მოდის ამ წირვაზე და როდესაც ბარძიმით გამოდივართ, მაგალითად ზურს გვაქცევს და არეზიარება, ხომ? ეს არის რაღაც გაუცნობიერებული მდგომარეობა და უნდა ვიცოდეთ რომ წირვას არ აქვს მაგიური რაღაც დანიშნულება და ქმედება. Წირვა გვაძლევს კურნებას და შედეგს მაშინ, როცა ჩვენ ამ წირვის სიტყვებს ვისმენ და როცა ჩვენ წირვის საიდუმლოებში ვერთვებით. Ასე რომ ეს არის უკვე ყველაზე მაღალი მდგომარეობა, ოღონდ არ უნდა იყოს ერთჯერადი, არამედ უნდა გახდეს მრავალჯერადი და ყოველ კვირეული და ყოველდღიური ჩვენ ცხოვრებაში და აქედან გამომდინარე უკვე ყველაფერი თავის აზრს შეიძენს. დიახ, და მამადავით ჩვენი საუბრის ბოლოს, აი რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანები ხშირად მიდიან ეკლესიაში მიაქვთ საკურთხი და შემდეგ თავად არესრებიან წირვას. რამდენად მნიშვნელოვანია თავად ამ ადამიანების ჩართულობა ოჯახის წევრების და ნათესავების. აი მე ჩემი მაგალითთან გეტყვით რომ აი როდესაც მოდიან პანაშვიდზე ან წირვაზე და იქ მაგალითად ოჯახის ყველა წევრი არის რამე 5-10 წევრი და ისინი ახ ღთიშში და გზავლით განან პანაშვიდი იქნება თუ წირვა აი მე უფრო მეტი სტიმული მეძლევა რომ ვილოცა მიცვალებულს. უფრო მეტი მადლი გარდამოდის ღმერთიდან ჩვენზე იმ სახურებაზე და უფრო მეტად არის ამ დროს მიცვალებული სული შეწყალებული. ასე რომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენ ჩართულობას საეკლესიო მსახურებებში, როგორც ჩვენი ცხოვრებისთვის, ასევე მათი სულების ცხოვრებისთვის და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ აი ეს 40 დღე ანუ რა თქმა უნდა მთელი ცხოვრება გრძელდება ჩვენი მოხსენიება, მაგრამ განსაკუთრებული არის 40 დღე რომ ამ 40 დღის განმავლობაში ყველა საქმე გადავდოთ. ეხა ჩვენ ცხოვრობთ ისეთ რეალობაში, რომ მე არ მეგულება თქვათ სამსახური თუ დაწესებულება, სადაც ეს არ იქნება თქვათ გათვალისწინებული. როცა პირიქით ყველანი ხო, როცა არის ხოლმე მიცვალებულის გასვენება, ავიც ასობით და ათასობით ადამიანი მედის პანაშვიდზე და ქართველებს გვაქვს ეს ძალიან კარგი ჩვევა, რომ ერთმანეთს გვერდში უდგავართ და განსაკუთრებით ჭირში და ერთმანეთს ვანუგეშებთ ეს კაცობრივი ნუგეში, რამდენადაც შეიძლება თქვათ, რომ გამოვლინდეს ჩვენი მეშვეობით და ამ დროს ერთადერთი არის ეს სულიერი უნარობა და სიზარმაცე, რომელიც უნდა განვაგდოთ, ანუ უფალი მოგცევ ჩვენ იმის დროით კუთხით იმის საშუალებას, რომ ჩავერთოთ ამ სახურებებში და უფრო მეტად გავახაროთ ჩვენი მიცვალებულების სულები. ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის, მამადავით. წარმატებებს გისურვებთ, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენებს ზღვისუბანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მეკობიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.